მიდი დამთავრე რა დამთავრე აი 7000 ოპა ეს თამაში ვარ მეგობარო მომეცი ვეჯო ოჰო ის აუ მეთქი არ დამთავროთ იქ კიდე რო ჩამოე X-orasi. Saquarisi. Non desidero. 2800 euro. Io sono 29. Uzian Karol. Orçe erti kafse var ay. Fule გამოუშვი შეჩათლა ხო შე ეტრიერის გამოვაცალის და წერეთ თვითონ კინოგონდეს ფულზე გამოუშვი აი ეთქი და შენი არა უშავს ეს სომიეთოსი უკვე ნორმალური თამაშია გიოდა 29-ზე მე რაღაც 29-ზე შენც კი ვარ თითქოს გამარჯობათ მეგობრებო მოგესალმებით ყველას მოკლედ Facebook-ზე ჯგუფი არსებობს სახელად streamroom.g სადაც გაწევრიანებისას მიიღებთ 50 სპინს მოდით ერთად ვქნათ ერთად გავწევრიანდეთ ჯგუფში გაწევრიანებას ვიცით ამოვარდება დაფა არ დაწერთ თქვენს ასაკს მიუთითებთ ქვემოთ ევროპაბეთის სრულად ვერიფიცირებული პინ კოდს სრულად ვერიფიცირებული პინ კოდს ეფერაში ჩაწერეთ ან ლუციფერი ან რაც გინდათ ეს ჩაწერეთ და ვეთანხმებით ჯგუფის წესებს ამასაც მონიშნავთ და იცემთ გზავნას როგორც კი ხართ ჯგუფში ეგრევე დაგერიცხებათ 50 სპინი პრაგმატიკის სლოტში Wild West Gold რავეში 50 სპინი დაგერიცხებათ 20 თეთრიანი. როგორც კი შეხვალთ ჯგუფში, ეგრევე დაგერიცხებათ სპინები რა. მარტივია ძალიან. უნდა გქონდეთ ევროპაბეთი სრულად ვერიფიცირებული და Facebook-ი ისა რეალური რა. მარტივია ძალიან. აბა თქვენიც წარმატებები. ნახოთ რამდენი შემოხვდეთ. დროებით. ხო, ის რა ქვია ჯგუფის ლინკი იმაში იქნება, აღწერაში იქნება რა. ამ ვიდეოს ქვემოთ იქნება ან ზემოთ. ლინკი და პირდაპირ ლინკზე. მას დააწვევთ და გადახოთ ეგრევე და თუ ლინკზე არ გადადიხართ, მაშინ რა ქვია მოძებნეთ streamroom.g და всё. აბა ხედავთ.